ქართველი საზოგადოების საყურადღებოთ მინდა განვაცხადო და კონსერვატორული მოძრაობა ალტიფოელების საყურადღებოთ რა. თქვენმა წარმომადგენელმა ვინმე დავით ნაცლიშვილმა პირდაპირ ბრალი დადო პრეზიდენტ ზვიად გამსახურდია და ეროვნული ხელისუფლება ქართულ-ოსური კონფლიქტის გაღვივებაში. რაც რეალურად კრემლის დავალებას უფრო გავს, ვიდრე ამ პიროვნების რაღაცა ბოდიალს. ბიჭო, რუს-ოსურ-ქართული კონფლიქტის არ ყოფილა 1991 წელს. ეს არის რუსულ-ქართული საომარი კონფლიქტი, რომელიც ცდილობს აგვახიოს სამაჩაბლო ისტორიული შიდა ქართლი და აფხაზეთი. და ვიღაცებს რო იქ ბრაზდებს რა ეს თქვენი დავით ნაცლიშვილი, ვითომ ის ჩვილი ბავში, რომელიც ოსებმა აკვანში ჩააკლეს, ისიც მარადიორობდა იმაზე და ოსებს ავიწროვებდა ოს მოსახლეობას სამაჩაბლოში. საქართველოს ეროვნული გმირი მერაბ მენდიაშვილი ვირო, რომელიც ჯერ დაჭრეს, მერე ხეზე მიაბეს და დაწვეს. იქნებ ვიროზეც ათქვას მერაბ მენდიაშვილზე, საქართველოს ეროვნულ გმირზე ის, რომ ოს მოსახლეობას ავიწროვებდა. თქვენ ბიჭო არაფერი შეგეშალოთ კონსერვატორებს. თქვენ ქრისტიანები სად ხართ ბიჭო, სად შეგიძლიათ თქვენ ქრისტიანობა? თქვენ ხართ კოლაბორანტები ბიჭო, ეს და ყველამ გაითავისეთ. ვინც ეროვნულ ხელისუფლებას, ვინც საკუთარ სახელმწიფოს ბრაზდებს საომარ მოქმედებებში და ეთნო-კონფლიქტის გაღვივებაში, ხართ მოღალატეები ბიჭო. და ეს მინდა თითოეულმა ქართველმა იცოდეს. არაფერი შეგეშალოთ დათო ნაცლიშვილო და ალტიფოელებო რა.